დაგვხდებით ცოტა ხანი წილებს იმას რომ რამცის დამთავრდა შემდეგ მე რომ აი ამ მიმართულებით ოდესმე გინახავს როგორ იქნება ელექტროენერგეტიკული პროდუქტები საქართველოში? ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად ორგანიზაცია პროფესიოს პროექტის კამათის ხელოვნებისა და საჯარო გამოსვლის უნარების განვითარების მონაწილეები ედისონის ცენტრს ესტუმრნენ. სტუმრებს გავაცანით ჩვენი სასწავლო პროგრამები და ის შესაძლებლობები, რომლებიც მომავალ ენერგეტიკოსებსა და ინჟინერებს ედისონის ცენტრში ჩაბარების შემთხვევაში ელოდებათ. ვიზიტის ფარგლებში ახალგაზრდებმა დაათვალიერეს ჩვენი მთავარი პარტნიორისა და პროექტის თანაავტორი კომპანია Redco საწარმო, ნახეს როგორ იქნება მაღალტექნოლოგიური პროდუქცია და გაეცნენ ინოვაციურ საინჟინრო პროცესებს. ასახოს განცხადების სახით. გვაქვს ნარჩენების მართვის კუთხეც და ოთახიც მათ შორის, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა იყო USAID-ის. დღეს Redco-ში პროფესიო პიროვნული და პროფესიული განვითარების ცენტრის ერთ-ერთი პროექტის მონაწილეები ახალგაზრდები იმყოფებიან. ეს არის პროექტი, რომელიც ეხება ძირითადად საჯარო გამოსვლას და საზოგადოებასთან ურთიერთობას, უნარების განვითარებას, მათ შორის დებატების უნარების განვითარებას და ერთ-ერთი მიზანი ჰქონდა ამ პროექტის ფარგლებში, რომ გაეცნოთ ქალაქში არსებული ორგანიზაციები და მათ შორის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ევროპული და დასავლური ღირებულებებით მომუშავე კომპანიებთან მოვსულიყავით და ერთ-ერთი ჩვენი მასპინძელი Redco არის. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ეს არის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი თუ როგორი უნდა იყოს წარმატებული საწარმო განსაკუთრებით ამ ევროპული და ამერიკული ღირებულებების გათვალისწინებით. დანადგარებზე იწერება სპეციალური კოდები, რომელიც კოდების მეშვეობითაც შავი თუნუქის ფურცელი მუშავდება სისქიდან გამომდინარე და მისი ფორმატებიდან გამომდინარე. კოსთაოსნობით ასე ვთქვათ, დაარსდა ედისონის ცენტრი, რომელიც დაარსდა სრულად ამერიკული გრანტით USAID-ის დაფინანსებით, სანამ USAID იყო საქართველოში და სანამ ოპერირებდა და ჰქონდა ეს ბედნიერება. აქ უშუალოდ მოცემული არის თუ რა უფლება მოვალეობები აქვს შემდუღებელს, რა უნდა აკეთოს, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, რაზე არის პასუხისმგებელი. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს სივრცე შემთხვევით ახალი აღმოჩენა იყო, არ ვიცოდი მსგავს სივრცე თუ რუსთავში არსებობდა და შეგვეძლო უბრალოდ მოსვლა და დათვალიერება თუ რას როგორ აკეთებენ. რამდენიმე ფაქტს გამოვყო. გარდა იმისა, რომ ევროპულ ღირებულებებს და სტანდარტებს მიყვებიან, ახალგაზრდებს აძლევენ შესაძლებლობებს, ანუ მათთვის ეს ფიზიკის მიმართულებით ეს სფერო აინტერესებს, აძლევენ შესაძლებლობას, რომ ისწავლონ უფასოდ. დღეს ვესტუმრეთ Redco-ს ქარხანას, საკმაოდ საინტერესო იყო. მე პირადად რო აღნიშნო, სანამ აქამდე მოვიდოდი, არც ვიცოდი და არც იმის ინფორმაცია თუ მოლოდინი არ მქონდა, რომ ესეთი საკმაოდ საინტერესო და თანამედროვე ქარხანა დამხდებოდა. არის მონაწილეები, რომელიც გასული სამუშაოების დროს მოხერხდა და არის ინფორმაცია, მაგალითად, ელექტრონიკული კომპანიების პროდუქტები, მათ მომწევი, რომელსაც არ